Saptrișem Soli Hevebic Ahechim. Regiunii Titkvis, Ola Municipalitetia, Padaram Dinarebi, Romel Macesa, Luadi, Debișe, Degat Mosakleo, Bazian Miarenos. Gradigan Mitarebis, Regiunul Centris Hemzonelis Galmartebit. Stichiuri, Ubedure, Bistaviden, Acile, Bașe, Uzlebeli, Atumca, Tanamedrove, Tehnologie, Bistanergit, Misi Prognozire, Bașe, Sazlebeli, Gahteba, Ramacesa, Luopat, Alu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 
მოვლენები გააქტიურებული მეწყერული ზონები და ადიდებული ხევები ბუნებრივი წიაღისეულის უკანონოდ და არასწორად მოპოვების შედეგია. კახაბერ სუხიტაშვილის განცხადებით ამ კუთხით მონიტორინგის გამკაცრება აუცილებელია. Აუცილებელი ხევები, რომლებიც სეზონურად რა თქმა უნდა დიდდება და ადამიანის ჩარევით, მათ ჰიდროლოგიურ თუნდაც გეოლოგიურ რეჟიმში ხდება უარყოფითი ცვლილებები, ეს ხევების ბრალი არ არის, ეს ჩვენი საქმიანობის ბრალია, მათ შორის ტყეების განადგურების უპირველეს ყოვლისა. კახეთის რეგიონი გამოირჩევა აი ასეთი ხევების არსებობით, და მაგალითად თელავის ხევი, რუჯის ხევი და ასე შემდეგ, კისის ხევის ხევი და ასე შემდეგ, ასევე გარე კახეთში რამოდენიმე ხევია ასეთი, ბალის ხევი მაგალითად ლაგოდეხში. მთავარი პრევენციისთვის მთავარი არის მუდმივი მონიტორინგი. მონიტორინგი საკმაოდ რთული პროცესია, არ არის ეს მარტივი, მაგრამ თუ ჩვენ გვინდა რომ თავიდან ავიცილოთ ფატალური შედეგები, ადამიანების გარდაცვალება რა თქმა უნდა დიდი ტრაგედია, ასევე შესაძლებელია სხვა თქვა მატერიალური ზარალი, ხო, სახლები დააგრილს და ასე შემდეგ. ამისთვის საჭიროა მუდმივი მონიტორინგის პროცესის განხორციელება. ეს დღეს ამის სხვადასხვა მეთოდები არსებობს, მათ შორის სენსორების დაყენება, წინასწარი შეტყობინების სისტემის ამუშავება. ეს რა თქმა უნდა ვერ აიცილებს თავიდან სტიქიას, იმიტომ რომ სტიქია სულ ხდება და სულ მოხდება, როდესაც ეს ამისი ხელშემწყობი პირობები ექნება, მაგრამ ჩვენთვის მთავარია რომ შესაბამისმა სამსახურებმაც იცოდნენ და განახორციელონ ისეთი სამუშაოები, რაც შეამცირებს აი ამ ხევებზე ბუნებრივი კატასტროფების აკუმულირების რისკს. მაგალითად, ეს არის მორატორიუმი ტყეების განადგურებაზე, ან ამან კაცრი კონტროლით მოახდინოს ეს პროცესი, ასევე სხვადასხვა სასარგებლო წიაღისეულის დაპოვება, ინერტული მასალის ამოღება, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, ვინაიდან ძალიან ბევრ ადგილას, მაგალითად კაბახეთის რამოდენიმე ხევში, თუნდაც თელავის ხევში, მაგალითად ზოგ ადგილას კალაპოტი უფრო მაღლაა ვიდრე გვერდზე არსებული გზა.